გვაქვს ინფორმაცია, რომ მიხეილ სააკაშვილი დღეს აპირებს გახდეს ცუდად. ირაკლი კობახიძე მამის შესახებ საარჩევნო უბანზე ხმის მიცემის შემდეგ განაცხადა. ის მედიასთან კომენტარში ამჯერადაც ოპონენტების ლანძღვით, ცინიზმით და სიძულვილის ენით იყო გამორჩეული. მართველი გუნდის ლიდერები სააკაშვილის იმიტირებულ შიმშილობაზე საუბრობენ და ამბობენ, რომ შიმშილობის სიმულირება წარუმატებელი იქნება. პრემიერმა ექს-პრეზიდენტი ტყუილში დაადანაშაულა და თქვა, რომ მიხეილ სააკაშვილი მედიკამენტებსა და სხვადასხვა დანამატებს იღებს. როგორც ღარიბაშვილი განმარტავს, მიხეილ სააკაშვილი მისი მხარდამჭერების გრძნობებზე მანიპულირებს. ციხეში მიხეილ სააკაშვილის უფლებების შეზღუდვის შესახებ დღეს პირველად გაიგო კახა კუჭავამაც. მისი თქმით, ყველა ადამიანი, ვინც ციხეშია, თანასწორ უფლებიანია და მიხეილ სააკაშვილის მიმართ მოპყრობა ისეთი იქნება, როგორც სხვა შემთხვევებში. პატიმარ სააკაშვილს ყველანაირი მომსახურება ეწევა. ყველანაირი, აბსოლუტურად. მას აქვს სრული კომფორტი შექმნილი ციხეში და რა თქმა უნდა, პენიტენციური სამსახური ყველაფერს საკეთ იმისთვის, რომ მას 24 საათიანი მომსახურება გაეწიოს. სააკაშვილის განცხადებიდან ერთ საათში დაახლოებით მან მიიღო ისევ ისე გააგრძელა მკურნალობაც, ვიტამინების დანამატებიც მიიღო ისევ ისე როგორც ღებულობდა წინა დღეებში. ასე რომ ეს ყველაფერი მათ შორის მე მინდა სააკაშვილის მხარდამჭერებს მიმართო, რომ მათ ერთხელ და სამუდამოდ ნახონ, გაიგონ, რომ ეს რა თქმა უნდა არის ტყუილი. სააკაშვილი მათ ემოციებს, მათ გზნობებზე მანიპულირებს. სააკაშვილს რაც შეეხება და მის იმიტირებულ შიმშილობას, ჩვენ გვაქვს ასეთი ინფორმაცია, რომ ის მაინც და მაინც დღეს, გენჯისხრის დღეს აპირებს გახდეს ცუდად. ანუ აპირებს სიმულირებას იმისთვის, რომ ხალხში თავის ხარდამჭერებში რაღაცა ემოციები აღწრას. თუმცა ესეც არის, რა თქმა უნდა, განწირული წარუმატებლობისთვის, როგორი სიმულაციაც არ უნდა განახორციელოს დღეს სააკაშვილმა, ამას ვერ ექნება ვერავითარი წარმატება. შიმშილობაზე პასუხისმგებელია მოშიმშილე, რომელიც არის უმძიმესი დამნაშავე, სამარცხვინო დამნაშავე, უმძიმესი დამნაშავე მიხეილ სააკაშვილი, რომელიც ადამიანებს, რომლის დაკვეთითაც ადამიანებს აწამებდნენ. სიცოცხლის უფლება არის უფლება, რომელიც ყველა თითოეულ ჩვენთაგანი, განსაკუთრებით ხელისუფლება პასუხისმგებელია იზრუნოს. ამიტომ თქვენ კითხვასაც რომ იგივე პასუხი გავცეთ. ის ექიმების კონტროლია საჭირო თუ შესაბამისი მედიკამენტები თუ ყველაფერი იქნება გაკეთებული, რომ არც ერთ ადამიანს, იმიტომ კი არა რომ ვიღაცა რაღაც თანამდებობა ადრე ეკავა, არც ერთ ადამიანს არ შეექმნება საფრთხე და ყველა ადამიანი ვინც იქ არის თანასწორ უფლებიანი. ხო ასე ვთანხმდებით, ვინმე სხორქნა ქონდეს მეტი პრივილეგია. მოპყრობა იქნება ისე როგორც ყველა სხვა პატიმარზე. ამ ქვეყანას ღარიბაშვილის, კობახიძის, ივანიშვილის, რამიშვილის, მოსაკლავი პრეზიდენტი არ ყავს. ასე გამოეხმაურა ნიკამელია მიხეილ სააკაშვილის ჯანმრთელობის მდგომარეობას. როგორც მან აღნიშნა, მესამე პრეზიდენტის სიცოცხლე ქართველი ხალხის მიერ იქნება უზრუნველყოფილი. მელიას თქმით, დღეს არის ისტორიული შანსი დასრულდეს ისტორიული უსამართლობა და გადარჩეს ერთი კონკრეტული ადამიანის სიცოცხლე. ექს-პრეზიდენტს პოლიტპატიმრად არ მიიჩნევს ყოფილი პრემიერი გიორგი გახარია. თუმცა მისი თქმით, ეს არ ნიშნავს, რომ სახელმწიფო აპარატმა ქვეყნის ყოფილი პრეზიდენტის ჯანმრთელობაზე არ უნდა იზრუნოს. გახარიამ სააკაშვილის საქართველოში ჩამოსვლა კარგად ორგანიზებულ კომედიად შეაფასა. დარწმუნებული ვარ, რომ მიხეილ სააკაშვილის სიცოცხლე და ჯანმრთელობა იქნება უზრუნველყოფილი ქართველი ხალხის მიერ. ამ ქვეყანას ქვეყნის მესამე პრეზიდენტი მოსაკლავი არ ყავს, განსაკუთრებით ღარიბაშვილის, განსაკუთრებით კობახიძის, განსაკუთრებით ივანიშვილის, შალვარამიშვილის და არ ვიცი კიდევ სხვების და სხვების ხელით. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ დღეს ჩვენ გვაქვს ისტორიული შანსი, რომ ყველაფერთან ერთად დავასრულოთ დავლაგმოთ ისტორიული უსამართლობა. საერთოდ სააკაშვილის საქართველოს ჩამოსვლა ეს იყო ორგანიზებული კომედია, რომელიც არჩევნების წინადღეს მოგვიწყეს. აი ეს ყველაფერი გადაევლის ქართველი ამორჩეველი დაფიქრდება, ეს როგორ ხდებოდა პირველ ტურის შემდეგ და მეორე. ვთქვი რომ მთავრობას მეტი გონიერება მართეს, რომ ეს ტრაგიკომედია არ გახდეს. რა თქმა უნდა, მიშა სააკაშვილი პოლიტპატიმარი არ არის, მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ სახელმწიფო აპარატმა ქვეყნის ყოფილ პრეზიდენტის ჯანმრთელობაზე არ უნდა იზრუნოს. რა თქმა უნდა, ყველა პატიმარს უნდა ქონდეს სახელმწიფოს მხრიდან სრული ზრუნვა მათ ჯანმრთელობაზე და ეს სახელმწიფოს ვალდებულება. კიდევ ერთხელ მინდა ვუთხრა, რომ ისე არ გააკეთონ, რომ სახელმწიფო და ქვეყანა დააზიანონ.